Batumis dramatul teatrshi folklori saghamo gaimarta. Regionis svadasva folklorul da koreografiuli ansamblebis monatsileobit ghonisieba acharashi kulturis sferos damsakhurebul moghlatsaebs miechuna. Ghonisiebis parglebshi dghis pirvel nakhvarshi dajildoebis tseremonialits gaimarta. Acharis ganatlebisa da kulturis ministrma Georgi Tavamaishvilma ghvatsesa da damsakhurebisatvis diplomebi da pulad jildoebi 45 khelovans gadasca. 23 წელი მოცეკვა მსახიობი აჭარის დამსახურებული არტისტი მენატრება კიდე ძალიან მიყვარდა ჩემი პროფესია ხელოვნება და მიხსენეთ დიდი მადლობელი ვარ ახლა ემოციურად ვარ განწყობილი იმიტომ რომ სიმართლეს არც ველოდი რომ მე ასე აქ მოხდებოდი ამ საზოგადოებასთან და ძალიან ბედნიერი ვარ. ეს საზოგადოება ვინაც შექმნა ჩვენს რეგიონში ქართული კულტურა. უმეტესობა ყოველ შემთხვევაში ალბათ თითოეულ გამონაკლისზე არაც არის ახლა. და ახლა მადლიერების სიტყვებთან ერთად შევეცადეთ რომ ესეთი ფორმით გეთქვა მათთვის მადლობა.